βάλει Άργος. Χιν! Χαρμαχή! Ρωτσα βάλει Άργος. Τα όρια άτσαχου είδε δάρτσι τσουέντταν. Αντίσουκα. Αλλά ράγες σάκμε βάλει. Καλάτε κτσε ουγάμε σιν πενέλε τσίδαν κοτρέτσι. Αντίσουκα τα ψούσουελε. Άντι τώρα, βάσλιτ δάιμτσχο. Χωρίτσι, ήκατ βάσλιτ δάιμτσχο. ოთხ მონაწილეთაგან ორი არაპროფესიონალი მსახიობია, თუმცა სპექტაკლის მსვლელობისას ეს არ იგრძნობა. იმდენად ორგანულები არიან სცენაზე და იმდენად კარგ პარტნიორობას უწევენ ერთმანეთს. რამდენად რთული იყო რეჟისორის ასისტენტიდან მსახიობის ამპლუაში მოხვედრა. ძალიან მომეხმარა ერთი რამე, რომ ყველა სპექტაკლის წინ და ეს მესამე სპექტაკლია და სხვა სპექტაკლებიც ეს ბევრჯერ ვითამაშეთ უკვე სანამ სპექტაკლი დაიწყებოდა ვიკრიბებოდით და ერთ-ერთი მთავარი ფრაზა რაც იყო სულ ამბობდით რომ შეცდომებზე წავიდეთ შეცდომებს არ შეგვეშინდეს და წინა ორი სპექტაკლის გამოცდილება მაჩვენა რომ ეს ამართლებს და სპექტაკლის ფორმა არის თავად ისეთი, რომ არ გეშინია, რომ შეიძლება რაღაც შეგეშალოს რა. ნახე და ისიც რანაირად გახყრია ცის პირს. გინდაც ნარკოს ქვეშ პაციენტი მაგიდას ზეკავს. ამ მიფარებულ ქუჩებს გაუყვეთ, სადაც ხალხი უძებ კელებულს. ხურდ მოგუგუნე თავ შესაფრებს აგედიგით ჩარიგებულებს. ჩემი პირველი როლი იყო ძალიან ფუნქციური რა. და პრინციპში ვაკეთებდი იმას, რაც ჭირდებოდა სივრცისთვის. და ამ მსახიობებთან მუშაობამ და ერთმანეთი გავიცანეთ კარგად და პრინციპში ეს როლები და ფუნქციები სპექტაკლში ძალიან კარგად არის გადანაწილებული. არ მგონია რომ ესეთი რამე შემომთავაზეს, ესე აწევაც არ შემოწლა და ეს ნდობის ფაქტორი კიდევ ერთხელ ძალიან მუშაობს, იმიტომ რომ გიორგი როცა მითხრა რომ მსახიობთან შემოხვიდე მრავალ ვენდე გიორგის და მივყევი პროცესს და მე რაც მოხდა ის იყო რა. და ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო. ძალიან არ მინდა ისე გამომივიდეს, რომ აი ჩვენ ესე შევეწყვეთ ერთმანეთს, მაგრამ რაღაცნაირად ცხოვრების გზებმაც გადა გვაჯაჭვა ერთმანეთზე, თეატრს მიღმა კიდე, თეატრს გარეთ სხვა მოკლედ ძალიან ბევრი ესეთი ამბავი მოხდა, რამაც უფრო მეტად შეკრა ჩვენი სამშაო გუნდი და ვართ რაღაც ერთი თაობის წარმომადგენლები, ერთი და იგივე რაღაცები გვაქვს ნანახი, მოსმენილი, გაგონილი და ეგ ყოველთვის მეგობრულ გარემოს ქმნის, რაც მართლა ძალიან დიდი კომფორტი და ბედნიერებაა და ძალიან მიხარია, რომ უკვე მესამე პროექტია, ესე მოუტივართ და არც ის არის არანაირი რაღაც ამბიციური არ არის ნაკლებად, უფრო პირიქით ხვდებით, რომ ჩვენ საერთო საქმეს მოკეთებთ და ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ ყოველთვის, აქაც და თეატრის გარეთაც. ეს ისი არ არის ჩემია. აი, ჩემია. იყენებ ხოლმე? რატგინდა? შენ რატგინდა? მე რატგინდა, შენ რატგინდა? მე სამართლობასთან საბრძოლველად და ჩაგურის ამზადებად, მაგრამ გადაქრომ მოვდიოდი. მანამდეც გიორგის ანამ შემხვდებოდა და გავიცნობდით ერთმანეთს მანამდეც აქტიურად საშემსრულებლო პერფორმანსებს და არ მხოლოდ პერფორმანსებს და სამსახიობო როლებიც ფილმებში თუ პატარ-პატარა რაღაც წარმოდგენებში მქონდა. უბრალოდ ესე ოფიციალურად და ანუ აი სულ რო ახლა ამასე ვარ გადმორთული. ყოველთვის ვიყავ ჩემი აზრით და ყოველთვის ეს მინდოდა, მაგრამ ახლა აი სულ ყოველდღურად ხდება ეს ყოველივე და როგორც იქნა ფიზიკურადაც, არა მხოლოდ მორალურად, ფიზიკურადაც პირველ პრიორიტეტად თავიდა თეატრი. და დიდი მადლობა გიორგის, რომ ესე შორიდან მეგობრების მიერ
რაღაც პატარ-პატარა ცნობებით გამიცნა და შემდეგ შევხვდით ერთმანეთს და მე მითხრა ესეთ რაღაც, რომ თუ ბოლომდე გავყვებოდი, ისიც ბოლომდე დამიტოვებდა, ასე რომ უბედნიერეს ვარ, რომ ეს მოხდა. დაჯეკი, ჩემსკე. აპრილის მემორიალ. ჩემსკე! ამჩამოსვლის მეულებებისგან. მე სულ ყველა მჭირს. სულ ყველამ დამამჩნია რაღაც მისი კვალი. არ და ხომ შეიძლებოდა ერთს მაინც მოვეკალი. ხო და ნუ იკითხავ თუ როგორ ვარ. საკითხავ ისე თუ როგორ ვიყავ და საერთოდ როგორ ვიყავ. საერთოდ არ მისმენ. არა, ისმენ. ყურით. არა, მე არ მისმენ. მე მინდა რომ გულით მომისმინო. ეს არ ეწერა. მაგრამ გეთანხმებით რომ გახდა ჩემთვის პირადად დიდ მნიშვნელობის მატარებელი, იმიტომ რომ ჩემი ხაზი საერთოდ და შემიძლია ამაზე ალბათ ველაპარაკო ეს ხიას, რადგან მე მეხება ეფუძნებოდა ჩემს პირად ურთიერთობას და მართლა ყოველთვის მძიმე პერიოდში, როგორც სოფიკომ აღნიშნა, ჩვენ თეატრს გარეთაც მეგობრები ვარ და ყოველთვის ძალიან მინდა ადამიანებმა მომისმენან, როდესაც ჩემს გულის კიბოს ვაზიარებ და ისე მომისმენან, როგორც მე მომისმენდი და ამ შემთხვევაში უკვე მაყურებელმაც მოისმინოს გულით და არა მხოლოდ ყურით. აბად რომ მოკვდა შენ ჯიბრზე არ გავხდები. შენ ჯიბრზე წვეც არ დავლებ. ესეც კარგად დაიმახსოვრე. შენ ჯიბრზე არ მოვიკლავ თავს. ხოდა ეხლა ადექი. და წადი. სადაც გინდა და ვისთანაც გინდა. Just like we never said goodbye. კამინარი შენც კი მომენატრა. მეც მომენატრა. პირდაპირ ვიტყვი რომ მე ცრემლად დავიხვალე ჩემი ტექსტის დროს, იმიტომ რომ ეს აი როგორც თქვი, გიორგის არაჩვეულებრივი ან დაწერის გარდა იყო ამას უდგას რეალური რაღაც რაღაცები უკან, რომელიც ძალიან ოფი ცხოვრებაში ძალიან მტკივნეული იყო ჩემთვის და ასევე უღრმესი მადლობა, რომ ამის ამ ტკივილის ესე ხმამაღლა თქმა ესეთი ლამაზი ფორმით შემაძლებინა და გუნდმა მთლიანად ასე მიიღო ეს ყოველივე და მე მგონი ეგ არის ჩვენი, მე მგონი უკვე საიდუმლოც აღარ არის, მაგრამ ალბათ ეგ არის ჩვენი მამოძრავებელი, რომ ყოველთვის ვცდილობთ, რომ ეს ერთმანეთს რაღაცები მივიღოთ ბოლომდე და გავითავისოთ ეს კევილი, იქნება სიხარული თუ ნებისმიერ სხვა გრძნობა, გავითავისოთ, მე ხდება ჩვენი საკუთარი სხვისი და შემდეგ უკვე ბირთულად მუშაობთ ერთად ერთ კონკრეტულ სპექტაკლზე ან არ ვიცი, ნებისმიერ რაღაცას, რასაც ბერსერკები ვაკეთებთ. არიცი რომ ქალაქში ახალი თეატრალური პროექტია შექსპირი პარკში, იულიუს კეისარს გავა და შენ ხუთი მსახიობი მოკალი, აქედან სამი ძალიან მაგარი იქნებოდა, ერთიც ახალბედა და ნიჭიერი და ერთიც ისეთი გამოუცდელი და მანერული, მაგრამ მხოლოდ მანერულობის გამო ხომ არ შეიძლება რომ მსახიობი მოკლა? ექსაგამანური. ერთ-ერთ რეპეტიციაზე მოხდა ის, რომ ჩემსკენ გამოიშვერა ხელი, იმიტომ რომ მე პროფესიით, ანუ არ დამთავრებია თეატრალური უნივერსიტეტი, თუმცა ყოველთვის მინდოდა რომ პერფორმატიული ცხოვრება მქონოდა და ჩვენი საყვარელი რეჟისორის საშუალებით ამას ვახერხებ ახლა თეატრში ოპნას და ეს ეწერა საკამათოა და მე უბრალოდ აეწყო იმპროვიზაციულად ეს ყველაფერი. მე წავა მანერულობის გამო შეიძლება რომ საიოგი მოკლა ასეთ ქაოსში ამ საკამათოს და არ მომდა. ხო ეს უფრო მოსაგვარებელი არის მანერულობის საიოგი. არ მომდა ეს მოსაგვარებელი კი, ესეც მაყურებლის შეკითხვა და უგანონსეს გადა შტაბეშილება თქვა რომ ძალიან ხმამაღალი სპექტაკლიო. კარგი და სწორი. სწორი დაკვირვება. ძალიან მართლა ძალიან ხმამაღალი სპექტაკლი არის. მითუმეტეს მაშინ როდესაც ხო შეიძლება არ მიიღო ეს ფორმა და ვერ ჩაერთო იმ რაღაცა დინებაში, რომელსაც მისი ეს რაღაცა რითმული სტრუქტურა გთავაზობს. თან ალბათ ეს ფორმა ხო არ საიდან არ მოდის რა, მოდის რაღაცა იმ რაღაცა დამოკიდებულებიდან ან იმ სურვილებიდან, რაც ყოველა ჩვენგანს აქვს ამ პროექტში. ის რაც ხდება გარე სამყაროში არ გვიტოვებს შანსს, რომ რაღაცა ესე რა ქვია ლირიულად ვისაუბროთ რამეზე.
ხანძარი დაიწყო, უცებრო ცეცხლი წაეკიდო საქაურობას, არ ამგონია რომ ესე მშვიდად გითხრათ, რომ თუ შეიძლება წამობრძანდით და გარეთ შეიძლება პირდაპირ კივილი დაიწყო და ყველილი რომ გავიქცეთ. აი ეს ამბავია რა, ჩვენ აი ეს ახალგაზრდა ქართველი თეატრალები ვინც შევიკრიბეთ ამ ჯგუფში, აღვიქოთ გარე რეალობას, როგორც აი ხანძარს რა, ცეცხლმოდებულ სახლს, ცეცხლი უკიდია ქვეყანას და არ გამოდის რო არ ვიყვიროთ. Ну, про рагац დიდი მჭირდება, მაგრამ სულ იმაზე ვფიქრობ, თუ რატომ დავიდა სიყვარულის გათავის მოკლე სტატისტიკა ნულამდე. რატომ ახარა ბინახარი კლავს თავს სიყვარულისგან? იმიტომ რომ ყველა სარეყოფა, იმიტომ რომ მიდის შეუჩერებელი გადარჩევა, სელექცია მრავალჟამიერ ყველა. სულ ყველა ადრე თუ გვიან ჩანაცვლებადი, აღარავინა ის. ერთადერთი. ის ერთადერთი აღარც არსებობს. და ინდივიდუალიზმი შენს ამით გაუპასუხდა. მას სამ პირი უყო. ინდივიდუალიზმი. სპექტაკლის ფორმიდან გამომდინარეობს გიორგი ჯამბურიას სცენოგრაფია და მათე ხიდეშელის კოსტიუმები. თავიდან სხვა სიტუაცია იყო, უნდა ყოველდღე არჩეულებრივი მხატვარი, თუმცა მე რაღაც პრობლემების გამო ეს ვეღარ მოხერხდა და მე და გიორგი რეჟისორმა გადავინაწილეთ სცენოგრაფია და კოსტუმები, რადგან მე მუშაობდი მანამდე ოღონდ უფრო მოდის სფეროში, ტექსტის თაც და ტექსტის გარეშეც, როდესაც საუბრობდით კოსტუმებზე, ესეთი კოსტუმები წარმომედგინა, რაღაც უფრო ფერადი, ბევრი სტაფილოსფერი, რატომღაც წარმომედგინა სულ და ეს რაღაცა თან ადამიანური და თან არა ადამიანური დეტალები მომივიდა ტვინში და მაგრამ ჩვენმა ბერსერკებმა, როგორც ალბათ ყველა აღნიშნეთ, ამან განაპირობა. ეს არ იყო რომ კონკრეტულად ამაზე ვიფიქრე, ასე ანუ ნინის, სოფიკოს, მე შაკოს, როგორც ბერსერკებიც ყავს, ისიც ძალიან მოქმედებდა, ანუ გავლენა იყო სხვა სპექტაკლების მიერაც, როგორ წარმოამდგინა მე კონკრეტულად ნინის ბერსერკის სიტყვაზე ქალღმერთი და როგორ წარმოამდგინა სოფიკოს პოეტი ეს და შემდეგ ეს ყველაფერი მორგებული კონკრეტულად ამ სპექტაკლზე. ეს არის უბრალოდ დამოუკიდებელი თეატრების პრობლემაც, მაგრამ თან გამოწვევაც, რომ გიწევს მოერგო რაღაც ისეთ დისკომფორტებს და შეექნა კომფორტი, რაც ზას არ ფიქრები ჩვენ, რომ ეს საჭიროება არ გქონოდა, ხო, ალბათ დამეთანხმებით, ეს საჭიროება არ გქონოდა, რომ რაღაც შეგვეცვალა ამ პატარა სივრცეში ჩვენს უსაყვარლეს თეატრ ჰარაკში, ალბათ არ შეიძლება და არც მოგვეფიქრებინა რაიმე მსგავსი, რომ ასეთ რელიეფურ ტიპებზე ვთამაშობთ მაგალითად და გვეთამაშოთ სტანდარტულად სცენაზე, მაგრამ იყო ამის აუცილებლობა რაღაცის შეცვლის და რაც გქონდა ის გამოვიყენეთ და შესაბამისად არც თუ ისე კომფორტული იყო თავიდან, მაგრამ ძალიან საინტერესო ასევე. როგორც სხვა ყველა ესეთი უცნაური დეტალი, თუნდაც ის ფარდა რომელიც კიდია და რეალურად ძალიან დიდი დისკომფორტი შეიძლება იყოს კონკრეტულად მსახიობისთვის, კედელს მიბჯენილი ლოდინი, მაგრამ ეს კიდევ ხასიათის შექმნაში გეხმარება და ნუ ალბათ ეგრე უნდა გამოვიჭიროთ ხოლმე რაღაცები, რომ ჩვენი პროფესია ეგეთია. სხვა გზა არ არის. მადლობა იგებორი. ხატო. აუ ეხლა ძალიან მაგრად მომინდა და სად არის? არ არის. ნაპანდის. არ არის. კარგად. არ არის. არ არის. რას ნიშნავს? მეგობარი უვარდნენ სახლში პოლიცია. მართალია? მე ჩვენ შევარდეთ აქედან პოლიციას. მითუმეტეს ცარი არის. შესასვლელი მაყურებელთა დარბაზში სცენის უკან მხარესაა. სპექტაკლის მსვლელობისას მსახიობი კარგად ხედავს, ვინ შედის და ვინ ტოვებს დარბაზს. თუმცა ეს სიტუაცია წარმოდგენის შემადგენელ ნაწილად აქციეს. კი, რა თქმა უნდა მოქმედებს, მაგრამ მე მგონი არ გვაქვს ამის
ფუფუდება რომ ესე ყველაფერს გული დავაწყვეტინოთ და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივი ამბავი ყოველ შეიძლება რაღაც მოუვიდეს, მეც მომწევია მსგავსად დატოვება დარბაზის და ნუ არაუშავს უბრალოდ ამის არ შემჩნევა ესეთი სახის ნამუშევარში. პირიქით უფრო მეტი სიყალბეა თუ ეს არსებობს, იარსებობს და ჩვენ შევიმჩნევთ და ჩვენს გავაგრძელებთ ჩვენ საქმეს. ანუ რაღაც ესეთი სტილია. თითოეული სპექტაკლი ექსპერიმენტისა და კვლევა ძიების შედეგია, რომლის დასასრული ჯერჯერობით უცნობია. თეატრის ამ ტიპის მთავარი ხიბლი შეიძლება ითქვას, ან გამოწვევაც კი არის ეს ერთ თეატრალზე და ფილოსოფოსზე, თეატრის რეჟისორზე, თეატრის თეორეტიკოსზე, ფილოსოფოსზე დაყრდნობით, ბორის იუხანანოვი არის ესეთი რუსი თეატრალური რეჟისორი, რომელმაც პირველად ცადა ასეთი ტიპის თეატრის თეორეტიზაცია და დაარქვა ამას ახალ პროცესუალური თეატრი, ანუ სადაც აი სარეპეტიციო პროცესი, სპექტაკლის შექმნის პროცესი სულად ახლებურად არის გაგებული და მან შემოგთავაზა ესეთი ტიპის თეატრი, სადაც გეგმა რაღაც უზარმაზარ პროექტს დასასრულის გარეშე. ანუ დასასრული არ გაქვს დაგეგმილი, იცი საწყისი წერტილი და არ იცი სად ამთავრებ, ასე ვთქვათ რა. როგორც კი დასასრული გამოჩნდება, თუ შენში ჯერ კიდევ არის ამ პროექტის კეთების ენერგია, მაშინვე გამოჩნდება რაღაც სხვა გზა, სადაც შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს. აი დღეს რაც ნახეთ ბერსერკების შინ, ეს არის ამ პროექტის შიგნით დაბადებული იდეა, ცალკე ხაზი შეიძლება ითქვას ბერსერკების პროექტში, რომელიც ძალიან განსხვავდება იმ დიდი სპექტაკლებისგან, რაც მანამდე ვაკეთეთ და ეს იდეა დაიბადა პრო ჩვენ შეგნით ანუ რა ყველაფერი ახალი ხოლმე რა ყველაფერი რა ყველაფერი ჩემს თეატრალს ვერაფერს გამოყოლებ რა ყველაფერი რა ყველაფერი რა ყველაფერი რა ყველაფერი მინდა რა ყველაფერი სადამ დაწასული ხარ რა ყველაფერი აი მაინც რა გამოყოლებ რა ყველაფერი აი მაინც რა ანუ შეიძლება ბერსერკების შინში სხვა ამ შინაურ სიტუაციაში სხვა ბერსერკებიც გამოჩნდნენ, ასე ვთქვათ, და სხვა თემებზე ილაპარაკონ, სხვა ამბები გადახდეთ თავს, სხვანაირად შეხვდნენ პუბლიკას, არ ვიცი. რა შენი საფებარია, რასაც საფებარია, სხვანი შემოვლებანი, ანა ფერის სიგრძე და განი სიგრძე და განი შიჩანი და ბულოთვალთან და განი და ბულო სასას უმოთან ძილის პრიზია ძილის შემოქმედებით პრაქტიკულ მუშაობას, თან ერთვის მუდამ ესეთი თეორიული რეფლექსიაც, ასე ვთქვათ, სულ ვცდილობთ, ყოველ შემთხვევაში ჩემი თავარი დავალება ხშირად ეს არის, რომ უნდა დავიწიო იმ ყველაფერს, რაც ხდება ჩვენ შორის სცენაზე, რეპეტიციებზე, მოვახერხო ამ ყველაფერს გადააზრება და რეფლექტიური ხო გაანალიზება და აი ეს აუსებს ამ პროექტს, რომელსაც ჩვენ მითს უწოდებთ შემდეგ შინაარსით. არა ხო, ახალი სამი დღეა იძახის. დაგიმკისებ რომ აუ რა კარგია ეს დატოვება, ბაქო მეყვარს გიშნებ. სამი დღეა იძახის რომ სიყვარულის გამოთვის უკვლობის სტატისტიკას უნდა მივხედო, მოკლედ აღარ შემიძლია. მართლა აღარ შემიძლია. დავიხარო რა. გული აქვს ნატკენი. არა დავუთხარი, არ შეგიყვარდეს ეს ადამიანები, შეგიყვარდება და ცოტო ხარ მერე. დაგტანჩავენ გულს, გატკენენ ჭკუაზე შექშნიან, არ დამიჯერა. მაინც არ მოიშო, მაინც შეუყვარდა. არა და არ შეუძლიათ ამ ადამიანებს სიყვარული. ნამდვილი სიყვარული. ზედმეტად შეუძლებელი, ზედმეტად რთულია. აი ასე უკან მოუხედავად უყვარდებათ ხოლმე და მერე სულ ორი ვარიანტი, ან სიყვარული კვდება და შეყვარებულები მას რაღაც ათასჯერ უფრო პროზაულით ანაცვლებენ, ან
სიყვარული გადარჩება და შეყვარებულები ხდებიან, მოკლედ არ არსებობს. ნამდვილ სიყვარულს ადამიანები ვერ აუდიან. როგორ არა? არსებობს კიდევ ერთი ვარიანტი. ნამდვილი სიყვარული არსებობს მაშინ, როდესაც ორ რევოლუციონერს უყვარს ერთმანეთს. და ზუსტად უფრო მეტად მაშინ, როდესაც ორივე მზად არის მიატოვოს შეყვარებული, თუ კი ამას რევოლუცია მოითხოვს. რა როგორც კი ძალიან ესეთ სპექტაკლად გადაიქცევა ეს ყველაფერი, ვცდილობთ რომ დაუბრუნდეთ ამ მითში, რომელიც ჩვენ თვითონ გამოვიგონეთ და ამ მითის კეთება, მითში ცხოვრება არა მარტო მართლა რაღაცა ყოფით ამბებში გვეხმარება, არამედ თეატრის კეთებას აქცევს ნამდვილ თავგადასავლად და ძალიან მაგარ გართობად. აი სანამ ეს ძალიან მაგარი გართობის ამბავი იქნება და სანამ აქედან ავიღებთ ამ უზარმაზარ ენერგიებს, მანამდე ალბათ გაგრძელდება ეს პროექტი. რაღაც მომენტში ალბათ თვითონ გვიყანახებს, რომ დასრულდა. შეიძლება აი გამოსახველობითი ენა მოიწუროს. თანხმოვნების გაგონება აღარ შეგვიძლია ჩვენ თვითონ, არ ვიცი. ახლა ძალიან ვერთობით ამით. აი ეს გართობა როდესაც დამთავრდება ხო? მეტალარაც გაგავიდოთ. ჩემს დაბადების დღეს რომ ჩაუსაფრთხდებიან და დაუპატიჟებელ სტუმრებად რომ მეწვევიან ხოლმე ჩემი ვიტრინის უკან რომ ჩამოჭდებიან და შუში სიკიდან მისცქერენ ჩემი შეცნობა რომ სურთ ვიზუალურად და აკუსტიკურად თუმცა საერთოდ რომ ხდები მთელი ეს ჟურნალისტები, ტელევიზიის ჯგუფები და დოკუმენტალისტები რას მოიდა ჩემ და საერთოდ თუნდა თრავე რა თქმა უნდა ჩემი კარისერით გავაკეთებს სინამდვილეში რომ მხოლოდ საკუთარი სახელის პირველ გვერდებზე ამოკითხვა სურთ და ამისთვის ძალიან სჭირდებათ ქალები. ისე სჭირდებათ როგორც ქვები, რათა პირველ გვერდამდე გზამოიწყონ. ქალები, რომლებიც საუკეთესო შემთხვევაში და ახლა სწორედ ასეცაა. ჭეშმარიტი სილამაზის ძალიან. ახლა შეგიძლიათ შვიდად გადაიღოთ ფოტოები.